ისე რა მაგარი ქორწილი გქონდა რა? კი, ძალიან მაგარი ქორწილი გქონდა მართლა. რამდენი ხანი ველოდით დღეს? ხო, მეც ძალიან დიდი ხანი ველოდი, მაგრამ დღევანდელ დღეს უფრო დიდი ხანი ველოდი. ხო, რატო? ხო, მიდი მოიტანე ხო, ვირა გვაჩუქა, ფული რამდენი გვაჩუქეს და დავთვალოთ ყველაფერი და გავიგოთ რა. კი და მელოდე. მიდი. აქ მაქვს. მაინტერესებდა. დავთვალოთ ხო? ხო, აბა მიდი ნახე. რა ყველაფერი. მეჩადე. ეს რა არის? რა? 308 ლარი და 90 თეთრი ვინ გვაჩუქა? ეს ის არის ხო? შენი ნათესავი გიარო არის. ხო. მაგას უნდა რომ $100 ეჩუქებინა, მაგრამ დოლარი არ ქონდა და ლარის კურსით ეგრე გვაჩუქა რა. ისე ერთი რაღაცა მაინტერესებს. რა გაინტერესებს? ჩემმა დეიდაშვილებმა რომ 500 ლარი დადეს, შენმა დეიდაშვილებმა 200 რატო დადეს?ანი შენ ყავს 5 დეიდაშვილი და მე მყავს 2 დეიდაშვილი. ანუ თვითონ დადო 100 ლარი. 5-მა 100 ლარი, ანუ 500 გამოვიდა და 200 ჩემი დეიდაშვილებისგან 200. რა ვერ გაიგე? ხო, ეგრე გამოდის, კი. აი წერია აქაც. ხო და მაშინ ითვალე მარტომ, თუ კარგად იცი ანგარიში დადექი და დაითვალე ახლა. აი, რატომ მიბრაზდები? კაი, მოდი, ნუ მიბრაზდები, მოდი. მოდი ერთად დავითვალოთ, რა გჭირს? ხო, კაი, დავითვალოთ. იცი, ისე ბიძა ჩემა რამდენი დადო? რამდენი და 500 ლარი. ბიძა ჩემა იცი რამდენი დადო? რამდენი დადო, აბა? 1000. და მამიდა ჩემმა? რამდენი დადო? 7000 ლარი. მამიდა შენმა რამდენი დადო ერთი? ნუ არ მყავს მე მამიდა ეხა და რა უქნა რა გავაკეთო? ხო, მაგას გეუბნები მე ზუსტად რომ არ გყავს. ისე ეხა მე რასაც უკვირდები, ქორწილის ხარჯებს ამოვიღებთ ყველაფერს და ცოტა ფული ჩვენთვისაც დაგვრჩება. ხო. ხო და რას ფიქრობ, იცი? კიდე ერთი ქორწილი ხო არ გავაკეთოთ და პირდაპირ მოგებაზე გავალთ რა. კაი. უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. ისე რომ იცოდე ეს ლარნაკი მაჩუქა მამა ჩემის ძმაკაცმა. ძალიან მომწონს და ძალიან საყვარელი კაცია, რატო იფიქრე ხა. ვინ არის საყვარელი კაცი? რანაირად არის საყვარელი კაცი? დამკვრელებს აჩუქა 200 ლარი რომ მაგნოლია დაეკრათ და ჩვენ გვაჩუქა ლარნაკი? რა გინდა იხა მე მომწონს და ძალიან მშვენიერი ლარნაკია. ხო, კარგი, ძალიან საყვარელი კაცია, კაი. ხო, ძალიან საყვარელი კაცია და ისა ფული თუ ვრჩება, ანუ სამგზავროთაც წავალთ, ხო? წავალთ კი, ოღონდ ნუ თურქეთში მოგვიწევს ალბათ წასვლა რა. რატო დუბაიც კარგი იქნებოდა მგონი? კარგი იქნებოდა, მაგრამ რა ვიცი, მოეტანა ბიძა შენს რამე ეჩუქებინა და წავიდოდით დუბაიშიც. ბიძა ჩემმა 1000 ლარი დადო მეთქი ხა და. ვაი მე ვიცი რომ 1000 ლარი დადო, მაგრამ რამდენი იყვნენ მოსულები? რამდენი იყვნენ? აი დაითვალე რამდენი იყვნენ და ბიძა შენი ხო იყო მოსული? ხო, ბიძა ჩემი. ბიცოლა შენი არ იყო მოსული? 6 შვილი ყავთ. აქედან 3 არის დაქორწინებული, თითოს ყავს 3 შვილი. თავიანთ მეუღლეებთან ერთად რამდენი სამაგეროდ გაერთნენ კარგად და ძალიან კარგი. ხო და ჩვენც კარგად გავერთობით თურქეთში. ხო, კარგი, თურქეთიც კარგია. ისე სხვათა შორის აი ეს საათი ძალიან მაგრად მომეწონა მართლა. აი, კი, მიკეთია და ალბათ რა სუმ ეკეთება ალბათ და. ხო, ვინ გვაჩუქა ეს? სხვათა შორის სამაჯურიც. ხო. ეგ გაჩუქა ბაბუა ჩემის ძმამ. თვითონ ქორწილში ვერ ჩამოვიდა იტალიაშია და კარგია, მანი გამიკეთებია. რა თქვი? არაფერი, ანუ ის არის კარგი საათია. ძალიან მომწონს კი. ხო და დავთვალოთ ახლა რა ყველაფერი რომ საბოლოოდ დავთვალე, აი თითქმის დავთვალე, მოკლედ და ნუ ქორწილის ხარჯი რო გამოვაკლოთ, სადღაც 4000 ლარი დაგვრჩება ჩვენთვის. ესე იგი, ქეშად გვექნება 4000 ლარი, 50 ცალი ლარნაკი გვაქვს, 35 ჩაის და ყავის სერვიზი გვაქვს, 12 ტაფა, 15 ქვავი, რა, მშვენიერი საჩუქრები. ძალიან კარგია, მშვენიერი. აბა როგორ ხართ ჩემო ლამაზებო, ჩემო კუდრაჭებო, ჩემო საყვარლებო? რა ვიცი, კარგად, აი ვითვლით ახლა რაღაც საჩუქრები გავხსენით, საჩუქრები. აბა რა მოგვიტანეს ჩემო ლამაზებო, ჩემო კუდრაჭებო, მანდ მე რა ხვდი და იმდენი რამე არის, რომ რა ვიცი, ქვაბები, ტაფები, იქ ფული გვაჩუქეს. მართლა? ო, ნუ აი 4000 ლარი დაგვრჩა. რას ლაპარაკობ? აბა მაჩვენი ჩემო ლამაზო, ჩემო კუდრაჭე ერთი წუთით. აი აქ. რამდენია? რა ვიცი, 4000 ლარი დაგვრჩა სადღაც. უი, რა კარგია, ძალიან კარგია ჩემო ლამაზებო, ჩემო კუდრაჭებო, ამას მოკლედ წავიღებ მე ახლა კარგ დივანს, კარგ სავარძელს ვიყიდი, ჩემო ლამაზებო, ჩემო კუდრაჭებო, 4000, ხო ძალიან კარგია. არა, ის ხათია დედა.
გჭირდება ჩვენ ანუ რაღაც დავგეგმეთ რაღაც და ხო, მაგრამ დედა, მე ხუეს ყველაფერი თქვენთვის მინდა, არა, კარგი სავარძელი, კარგი დივანი, ჩემო ლამაზებო, ჩემო კუდრაჭებო, აბა რა. არა, ხო გვაქვს დედა, გვაქვს, ანუ კარგი დივანიც გვაქვს და კარგი. ხო, მაგრამ ეს თქვენ გაქვთ, მაგრამ მე ხო არ მაქვს შვილო და ჩემთან რომ მოხვათ, ხო უნდა დასხდეთ ლამაზ დივანზე, ლამაზ სავარძელზე, ჩემო ლამაზებო, ჩემო კუდრაჭებო, აბა მივაქვს 4000 და თქვენითით. კარგად, კოცდით, დედიკო, კოცდით 4000, ძალიან კარგი. ჩემო სამოგზაუროდ ვერ მივდივართ? წავალ თურქეთში, ოღონდ სამოგზაუროდ ვერ.